ზოგადად სახელმწიფოსთან რა თქმა უნდა ჩართულები ვართ, მაგრამ ეს არის არასაკმარისი. ანუ არსებობს პროექტები, თუნდაც სოფლის მეურნეობის განვითარების პროექტი, ორი პროექტი აქვს მეფუტკრებას, ერთი კოოპერატივებზე დახმარების, მეფუტკრეობის კოოპერატივებზე დახმარების პროექტი და მეორე მეფუტკრეთა მხარდაჭერის პროექტი. ანუ აქ ითვალისწინებენ სკების დახმარებას და ასე შემდეგ. მაგრამ მე ვფიქრობ კი არა, ეს არ არის საკმარისი. ანუ ეს არის რაღაცა ერთჯერადი პროექტები, რომელიც უბრალოდ ასრულდება და მერე, ანუ ეს არ არის სტრატეგიული გეგმა, ასე რომ ვთქვათ, დარგის განვითარების და ზოგადად სოფლის მეურნეობის განვითარების. უნდა იქნეს შემუშავებული სტრატეგია, თუ როგორ და რომელ ეტაპზე რას ვაკეთებთ. თანაც ისეთნაირად, რომ დღეს უკვე სხვა მოთხოვნები არის, ასე რომ ვთქვათ, ბაზარზედაც, რომ რაც შეიძლება ეს ტკივნეული პროცესებიც მეფუტკრეების მხრიდან იქნეს დაძლეული რაღაცა უმტკივნეულად რაც შეიძლება იმათ და მარტივად გადასახირო იყოს ეს მეფუტკრეებისათვის.